Sarsul și arsabul complexul cam șerdeba marnel și mohtarim cu la luba curier, trăsim restaurant și cu apă voda, sadați mezoble pșoris da pe respire badaitro. Care de gamă sunt mamă ca se pșoris da vasați horoblis mim de baret gagrțal, dar adrusați irtert mame ore sasi cu dulocele lobe bidanit miagena. Tașa oblisa o trofe și bicoana de garda itzola. Savara o dodamnă și ave ucoe da ca vă bulia. Rascobia sopel izila gilo și autoglasalia zgan movisment, autora informația mugați oda mosahleoba. Tanta Ramin Binatovi, ეს არის ბრალდებული, რომელმაც მისი მეზობელი 31 წლის ახალგაზრდა მამაკაცი დანით დაჭრა, შემდეგ კი ის გარდაიცვალა. Მეზობლებს და ნათესავებს უჭირთ საუბარი კონკრეტულად რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, თუმცა არსებული ინფორმაციით ეს შესაძლოა უკავშირდებოდეს წარსულში არსებულ დავას. Ჩვენ ვიმყოფებოდით იმ რესტორანში, სადაც თავდაპირველად ამ მამაკაცებს შორის დაიწყო სიტყვიერი დაპირისპირება, შემდეგ ეს გაგრძელდა ბრალდებული მამაკაცის საცხოვრებელ სახლში. Man მისი მეზობლის მიმართ გამოიყენა ცივი იარაღი, მრავლობითი ჭრილობები მიაყენა სხეულის სხვადასხვა არეში და შემდეგ ის ადგილიდან მიმალა. ექიმებმა კი დაჭრილი 31 წლის მამაკაცის სიცოცხლის გადარჩენა ვერ შეძლეს. Ჩვენ შევეცადეთ ჩაგვეწერა ინტერვიუები იმ ადამიანებთან, რომლებიც იმყოფებოდნენ შემთხვევის დროს ადგილზე, მათ უჭირთ ემოციების გარეშე საუბარი. Gaugonari ambavi mohta, ეს ჩვენთვის ყველასთვის უდიდესი ტრაგედია, ჩემს თვალწინ არის გაზრდილი ილქინი, ის მხოლოდ 31 წლის იყო, მიჭირს დავიჯერო, რომ დღეს ცოცხალი აღარ არის. Წარსულში თუ ქონდათ დაპირისპირება არ გამიგია, ორივე აქ ცხოვრობდა ერთმანეთის მოპირდაპირე სახლებში, ეს ძალიან დიდი ტკივილია ჩვენთვის, არ ვიცი რის გამო მოუვიდათ კონფლიქტი. Poliția Ramin Binatovi, რომელიც განზრახ მკვლელობაში არის ბრალდებული, ცხელკვალზე დააკავა, მას პატიმრობა ემუქრება 10-დან 15 წლამდე ვადით. Საბალავლებში მოკლული ქალის ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ ცხოვრობს და მის მეგობარს ფსიქიკური პრობლემები ჰქონდათ მამაკაცი, რომელმაც ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე 29 წლის მსხვერპლი გაგუდა, უკვე დაკავებულია, გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს. დანაშაული 10-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Ავად იყვნენ ორთავი ფსიქიურად დაავადებულები იყვნენ. Savantroposhi ga itsni sertmane. Chemi shvili zgultina esats mivire ra, uqvarda, sheuqvarda chem shvili sada. Viqeneri ase gorchi da ravis. Tsaviden gushin maqlis mosakrifa da aseti ambavi mokhta ra. Unda tsamouqolo da bichinakhishi me da nakhishi agar tsamouqo tsaviden tsaviden da aseti ambavi mokhta. Sruliat utskhuebi arian, ara ulebi iqo tivisa da. Saidan mokhten eges gaurqveveli am periodi. Ushi da mokhta ipo politsia sa. Baimi politsia ki era sul tsuke vinme iqo saertot sul ak iqone. Savaraudot gagudulia albat ra. Danis kvali ar etqoboda, sisqli ar iqo araperioda. Ik keipobden biçebi piva khondat tsqlis pirshi da is biçe saeqot ro dadioda mashinot ra modi vinakharo da. Mere utkha sheno is kho is kho ara kharo gushin mamachema ro gnakhao bakhshio da. Kiio da is gogo sadario shven. Sopel Igoetan microautobusul და საადურთო ავტომანქანის შეჯახების შედეგად 8 ადამიანი დაშავდა, ისინი სხვადასხვა სიმძიმის დაზიანებებით სასწრაფო დახმარების ჯგუფებმა გორის სამხედრო ჰოსპიტალსა და კასპის კლინიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. Ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით ყველაზე მძიმეა სამგზავრო მიკროავტობუსის მძღოლის ჯავრთელობის მდგომარეობა. Მიკროავტობუსი დასავლეთ საქართველოდან თბილისის მიმართულებით მოძრაობდა, რა დროსაც ავტობანზე ავარია მოხდა, ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. Curierul meu sami m-am gândit să schiunem băbii mei pentru romlul să-ți gămuzie băradiu actiuri nimtiere băbii să realizeze băsă de băgavar cu ei împiris vina obas romlul met savara udat prălde bolb să agrizaluli masala gadas să mai schiuv talubis probleme bia cu stâhla clinica și am tăvse bolle. Îi s-am arătat dăm cele mai multe dăgete xese să vă curieris informații de misas xorbul sâxși să gămuzie bă mukme de băbii cădar da. Am o gebulia garbo ule te bici nimtiere băbii romlul să-ți expert iza udar de bă. Sami adam ian tipul să de cahici sus met expert agustos dăgava gămuzie bici versiit prălde bolb romlul tagan erti sajaros სკოლის დირექტორი, ერთი მძღოლი და ერთი მევენახია, აკრძალულ ნივთიერებებს 1.200.000 დოლარად ყიდნენ. აღსანიშნავია, რომ პროკურატურა მათ ფიროსმანის ნახატის შენახვასაც ედავება. Ახლობით 4 წლის წინ ზურაბ გოდაძე მითხრა, რომ მას ჰქონდა ძვირადღირებული მომწამლავი ნივთიერებები, სურდა მათი გასაღება და მთხოვა დახმარება, მაგრამ კლიენტების მოძიება ვერ მოახერხა.
Sami Kuristin, Chems, Sats Horrible Salchi, Mawida Tamas, Gurgenishuli, Damit Haro, Moizia Clientabi, Surda Mumts Amlavi, Nipterabis, Mat Twist Chuenebadam Tholagadacema. Chamovedi Twilishi, Zurab Godazi Salchim, Godazem Gadmum Saerti Sali Gamchurale Kolba, Romusitesha Gamchurale Sitre, Asawe Huti and Exitali, Shawi Peris and Cirezomis, Bochkis Pormis Sagani, Romusits Arvitsira Nipterabai Omotav Sebuli. Zuram Mitrarum Zemot Senebul, Saganshi Motov Sebuli, Zvira Girebuli Mumtam Lavin Ibtireba Bida Mitra, Rom Mati Girebuleba Dahlovit, Shvida Siatas Dollar Shiat Genda. Oriatas Tormets, Chartis Mimre Punctio, Ormuz Data, Ozdahut Larat Seipebi Vigide, Seipebi Dahurul Tipisicom, Arkonda Gasarebi, Balgarkit Gavare Orive Seipi, Ertirti Seipi Tsarieli, Meoreshi Chemtusuts Nobish Hamiani, Mumtam Lelin Tirebe, Biagmovacine, Kerzo Dagmovacine, Ertizali Tunukis Kolopi, Ertizali Spritzi, Ertizali Kolba, Mashimotav Sebuli Utsho Sitrit, Hutizali Cylindruli Pormis Sagani Deshoa, Memati Sobriobi șesaheb miuhti hutze datani lit arzerebit. Momțamlali nimtierebe bișena hulim konda garko uli periodi. Varaud obdiromis nimtierebe bihot zuirat girebuli radganz arzerebi konda rusule nazeda etera sitot hmeti. Rad cemit armat genit sașiș nimtierebe badit leboda. Საქართველოს და სომხეთის პრემიერ-მინისტრებს შორის პირისპირ შეხვედრა გაიმართა ოფიციალური ინფორმაციით მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებული თანამშრომლობის დღის წესრიგის ძირითადი საკითხები მიმოიხილეს. Საუბარი შეეხო პარტნიორობას სავაჭრო, ეკონომიკურ, სატრანსპორტო, ლოგისტიკის და კულტურის სფეროში. ირაკლი ღარიბაშვილმა ნიკოლ ფაშინიანს ერევანში მოხდელი ტრაგედიის გამო მიუსამწიმრა. Ikam de საქართველოს სომხეთის საზღვართან ახალი საავტომობილო ხიდი გაიხსნა ოფიციალურ ღონისძიებას ქვეყნების პრემიერ-მინისტრები დაესწრნენ. Როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, მეგობრობის ხიდი, რომელიც ერთობლივი ძალისხმევით აშენდა, თანამშრომლობის წარმატებას განასახიერებს. ეკონომიკური თანამშრომლობის გაზრდის კუთხით ხიდის მნიშვნელობაზე გამახვილა ყურადღება სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა. ოფიციალური ცერემონიის შემდეგ პრემიერებმა ახალი ხიდი დაათვალიერეს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის მეგობრობა იზომება მრავალი საუკუნით. ჩვენი ურთიერთობა არა მხოლოდ ძმობისა და მეგობრობის მაგალითი, არამედ ეს არის, მე ვიტყოდი, მნიშვნელოვანი წინაპირობა მთლიან რეგიონის კეთილდღეობის, სტაბილურობის, უსაფრთხოებისა და განვითარებისთვის. მეგობრობის ხიდი, რომელიც ერთად ავაშენეთ, ჩვენი თანამშრომლობის და ჩვენი მეგობრობის წარმატებას განასახიერებს. Ორი სახელმწიფოს ტერიტორიაზე მდებარე ერთობლივად აშენებული თანამედროვე სტანდარტებისა და პარამეტრების 160 მეტრი სიგრძის 4-ზოლიანი ხიდი რეგიონში უნიკალური პროექტია. მისი ექსპლუატაციაში შესვლის შედეგად ორმაგდება საზღვარზე ტრანსპორტის გამტარობა, უმჯობესდება საგზაო უსაფრთხოების ხარისხი, როგორც ორი ქვეყნის მოქალაქეებისა და სტუმრებისთვის, ისე სატრანზიტო ავტოტრანსპორტისათვის. ეს კი, რა თქმა უნდა, თავის მხრივ ხელს შეუწყობს სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერებას. მინდა აღვნიშნო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ზურფასო სტუმრებო, რომ ხიდი არა მხოლოდ სომხეთისა და საქართველოს მოქალაქეებისა და სტუმრების იქნება სასარგებლო, არამედ იგი სტრატეგიულ მნიშვნელობას იძენს, როგორც აღმოსავლეთ დასავლეთის საერთაშორისო მაგისტრალის მნიშვნელოვანი ნაწილი. მე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს შეს ქვეყანაში საგზაო დერეფნის განვითარება მაღალი ტემპებით მიმდინარეობს. უკვე აშენებული გვაქვს აღმოსავლეთ დასავლეთის ავტობანის ნახევარი, ხოლო სულ რაღაც ორ წელიწადში მისი ყველა ძირითადი მონაკვეთის მშენებლობა დასრულდება. Ასეთი მასშტაბური პროექტების კონტექსტში კიდევ უფრო აქტუალური ხდება, რა თქმა უნდა, გამშვები პუნქტების თანამედროვე სტანდარტების ხიდის ფუნქციონირებაც. და მე მინდა კიდევ ერთ გაღნიშნო, რომ ორი მეგობარი ქვეყნის წარმატებული თანამშრომლობის ძალზე მნიშვნელოვანი იყო ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის თანადგომა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბანკის წარმომადგენელს. Am proiectul să gămoi cu dăhlobi 7 milioane euro zemeti. Mi-a sebe mi-a maluba gada uchado. Pirat banki schemz gune lubas, maluba suhti a sebe. Sam șine bluda, sadam cu dolom companievs, vorivim hari, sam torbuțkevs da profesionda guns.
proiectis autorevs, inginerevs, mșeneblevs, hoelas, vins chartul ego, aiam nișulmani proiectis, canfurțelebaș. Șezile baitu a sfatul unui premier-ministru, rom, ciuensku eknepșoris, megobrobis, ahalichi diavașenit, da dreciu nama s-o pizerot zaimopt. Eschidi, guazile repciuen, ciuensku ekneps, trian regions, am tu gidevert că gilocaut, malobas mugaxenept, usurop ciuensku ekneps, șuidobas, ciuens halks, eti dreobas de trinsulas. Საქართველოს როგორც ტრანზიტ უქვეყანას დიდი მნიშვნელობა აქვს სომხეთისთვის ენერგორესურსების კავშირგაბმულობის საიმედო და უსაფრთხო მიწოდების მხრივ. უსათუოდ საერთო ღირებულებებსა და ისტორიულ მემკვიდრეობაზე დაფუძნებულ ჩვენი მეგობრობის საუკუნოვან კავშირებს აქვს ასეთი თანამედროვე და დროის მოთხოვნილებების შესაბამისი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის საჭიროება, რაც მყარ საფუძველს უქმნის ჩვენ მომავალ თანამშრომლობას. დარწმუნებული ვარ, რომ დღეს არსებობს ყველა საჭირო წინაპირობა სომხეთის რესპუბლიკის საგარეო პოლიტიკის მნიშვნელობის ნოლოვანი პრიორიტეტების შესაბამისად განვითაროთ და გავაღრმავოთ ძმურ საქართველოსთან შემდგომი ურთიერთობა. ამჟამინდელი ურთულესი გამოწვევის პირობებში თვალსაჩინო ზრდა დაფიქსირდა სომხურ-ქართულ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებში. დღეს გამიკვირდა, რომ დავაფიქსირეთ შარშანდელთან შედარებით 97%-ით სავაჭრო ბრუნვის ზრდა გვაქვს. მართალია, წინა წლების ბაზა არ იყო ძალიან დიდი, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, რაც უწყვეტი თანმიმდევრული ერთობლივი სამუშაოების განხორციელების შედეგია. ჩვენ ინტენსიური ურთიერთობების ფონზე, როდესაც ვუბრუნდებით და ციფრებს ვადარებთ, ვხედავთ ასეთ პოზიტიურ ტენდენციებს და ეს განგვაცხობს, რომ ინტენსიური გავხადოთ ჩვენი შემდგომი ურთიერთობები. სომხურ-ქართულ სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებს მეტად დიდი პოტენციალი აქვს და ჩვენი მუშაობით უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. აშკარაა, რომ სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობებისთვის საკვანძო მნიშვნელობა აქვს საკომუნიკაციო გზებს, რაც იძლევა მსოფლიო ეკონომიკასთან ინტეგრაციის საშუალებას და სასიცოცხლო კავშირის უზრუნველყოფას ეროვნულ, რეგიონალურ და საერთაშორისო დონეზე. კმაყოფილებით მინდა აღნიშნო, სომხეთსა და საქართველოს შორის კანონიერი მგზავრთ გადაზიდვა, როგორც სახმელეთო, ისე საჰაერო გზებით. რაც შეეხება ტვირთ გადაზიდვებს, საჭიროა დამატებითი ძალისხმევა და ერთობლივი, უწყვეტი სამუშაოები მათი ადვილი გადაადგილებისთვის. ამ კონტექსტში ხაზს უსვამ სარკინიგზო და საბორნე გადაზიდვების მნიშვნელობას. პატივცემულო პრემიერ-მინისტრო, ყველაფრის განსახორციელებლად საჭიროა უწყებათა შორისი შეხვედრები. აქტიური მისვლა-მოსვლა, მჭიდრო კავშირები, ამიტომ გაადვილებული უნდა იყოს ჩვენი ურთიერთობა, რასაც ხელს შეუწყობს ეს სტრუქტურა, ეს ხიდი. დარწმუნებული ვარ, ჩვენი ძალისხმევა დადებით შედეგს გამოიტანს და ჩვენს ურთიერთ სასარგებლო საქმიანობაში ხელს შეგვიწყობს. Სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე ახალი ხიდი საქართველომ და სომხეთმა ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერის ერთობლივად ააშენეს. იბიარდმა ორ ქვეყანას ჯამში 7.400.000 ევრომდე გამოუყო. საქართველოს მხრიდან მშენებლობას გზების დეპარტამენტი ხელმძღვანელობდა. პროექტს ინფრასტრუქტურის მინისტრმა უნიკალური უწოდა, ვინაიდან ხიდი ორივე ქვეყნის ტერიტორიაზე მდებარეობს. განხორციელების თვალსაზრისით უნიკალური არის ეს პროექტი, ვინაიდან ორი ქვეყნის მიერ იქნა აშენებული ერთობლივად. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა კიდევ უფრო მზარდი არის აღნიშნული ახალი ხიდის გამომდინარე იმ განვითარებებიდან, რომელიც ჩვენს აღმოსავლეთ-დასავლეთ დერეფნის მიმართულებით ხორციელდება. დერეფნის განვითარებისთვის სწორედ ასეთი ხიდი არის საჭირო და შესაბამისად უკვე ხიდის გვაქვს, უკვე წელს იქნება ახალი მონაკვეთების გახსნა და ეტაპობრივად უკვე წელს და გაისად მნიშვნელოვნად დავწინაურდებით ამ მიმართულებით და მთლიანობაში უკვე 2024 წლის ბოლოსთვის ყველა ძირითადი მონაკვეთი აღმოსავლეთ-დასავლეთი დერეფნის უკვე იქნება ექსპლუატაციაში შესული. მოხარული ვარ, რომ ჩართული ვარ ამ პროექტში. ეს ორ ქვეყანას კიდევ უფრო მეტად აკავშირებს ერთმანეთთან, ვიდრე ადრე. ტრანსპორტირება და საზღვრის კვეთა იქნება ბევრად უფრო მარტივი. ეს არის დიდი თანამედროვე შესაძლებლობები, რომელიც წინამორბედთან შედარებით უფრო მარტივი და მოსახერხებელია გამოსაყენებლად. ის გადის სომხეთისა და ირანის საზღვრიდან საქართველო-რუსეთის საზღვრამდე. ასე რომ ეს არის ვრცელი სამხრეთ კორიდორი. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ დღეს ეს გაიხსნა და ვულოცავ ორივე ქვეყანას. ვახტანგ გომელაური სოსო გოგაშვილის ბრალდებებს აბსურდს უწოდებს. პირო პოლიციელს კითხვები მედიამ დაუსვა. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით, კომუნიკაცია სუსის უფროსის ყოფილ მოადგილესთან არ შემდგარა. მუქარაზე საუბარი კი ზედმეტია. ეს რა თქმა უნდა აბსურდია, ტყუილია, არანაირი კავშირი არ შემდგარა. პირველ რიგში მინდა ეს თქვა. მეორეც, ვინც მე მიცნობს პირადად, მით უმეტეს ოჯახი ჩემთვის, არ მარტო ჩემი ოჯახი, ჩვენი ნაცნობების, თუნდაც მტრის ოჯახსაც პატვისცემ და ჩემგან ესეთი რაღაც არასარ წასულა არავის მიმართ, რომ ოჯახის ამოწყვეტით და ასე შემდეგ ეს ვერ მოხდებოდა. კიდევ ერთ ხასუსვა, ეს არის სრული აბსურდი.
Tosobrașvili, Titon. Zale Santu Harua, Gulimsk Deba, Gavicani, Rota Sameti, Hotamul, Bane, Mepi, Radat, Scori Gitanam de Obaze, Polos Gate, Pirul Modgile, Cemi. Titkmis, Samiceli, Cemi Modgile, Samiceli. Este o Cemi Ujah Sahlobili, este Dava Hlobito Jahebit. Da, e ca să-ți sadzhadeb, sam tu haut, dar ce-i totul, Samiceli, Gada, Agroev, da, ce-i zic, compromatev, ce-i gumze, compromatev, turme, da, omelau cicheșii un HDS. Da, se șemdec. Mohtam vere, orice, turame și turame, misie, cantau și pleba, tanam de obidan, la tom mohta este titon. Zalien, care e oleze, care e titon, mohta, misie, cantau și pleba, are tel, damicu e ismet. Gundizgan, ar putea să stoga și libanke și. Ich da se mi da spesna se la tom o să zic, am mahul, urod greba, spesna și urod zrazmi, eu cred de urod, ira da de me, dar mas vreau mi-l mi se da zaneba asta, izb zaneba rot, ca zimul, liquidația mu vechtinat, rumul vin mesid. Am și tot așa. Machalica Shulis, liquidația Mohta, Zale Samsu Haruada, care devine că Rusam Zimne Pojak, Calvatul Medico Sheikh, care a fost Muda, Calvatul Medico Mazda Adastura, Tishovacit un Sheikh, dar a ducat Aneta Sheikh, Samsa Hushi a fost Muda, Visa Obret, Maskit Hobikonda Beuri, Rusam Zimne Pirolu și a fost Muda, da, Usen, Maxima Trace Mezlo, Rats Mohtai, da, Hulebi, Tektema, Visa Obret, da, au șodit. Absurd, de acolo, pe Mevelo de Berti, da, un acolo, pe Zgamode, Fragas Gamoitan, Ratchana, pe Zgamoitan, Zale Mevelo de Bit, doarat cum da, tu cât trebuie să ne pasă cu dați gama de băs. În opoziție, partidul Biromlevit parlamentul sămășa o grupă pșiară, trebuie un consultație bzgană cu toți. Tic mi sami se ati zgan malubași naționaluri mădzroba strategia amășene berdelelo, Europis tormet funcțem șelubda. Mă zile magani hilasi se ati sagit hamiro gorica, sarce unu da sasa mărtlo reforma. Mariam Kopaleșul gana cu toți tema ze saubars, Mariam Ragans hada bebiga agete șehodris mă zile. Teac, am tot epșii opoziției naționalist, șehoi draugui, aristastrule, politic, mi sam sat mim din areopta discuția. Parlamentul de acolo, ca și mihma, da, bune privet, hevendel, pseudobas, arceaulia, tormeti punctis, șesrule, bis, perspectiva ze saubris, care șe, recurs opoziției partii, armumat genlevi, centen saubris, sa sambo, bengani, hiles, concretul, adise, ti sakit, hebi, rogoricaris, sa samartlo reforma, sa arceno reforma, majoris, ombudsmeni, sa arcevi, sakit, hida, isetava ze barat mihes, matara samtorop organizație, bis mhridan, șeskit, hoze, turhat, omar. Trebuie anisini, am ușa ușgupși, am rebit smat, umbrăulesobam, șestalaza, nimta urmize za disini, asa heleben, un doblobis nacil, schelis uplebis mi se martit. Taori am sauri certile, fața parlamentul s-a făcut să se tormete recomandații, pachete bisecna, razit opoziția mușa obsta, vaux, როგორც დისტანციური, ასევე ფიზიკური შეხვედრები ყოველდღიურად ამ საკითხთან დაკავშირებით, სექტემბრის უარისხვებისთვის გეგმავთ, რომ ყველა ძირითადი მიმართულებით იყოს ჩვენი ოპოზიციური ჯგუფების და არასამთავრობო სექტორის მიერ შექმნილი პაკეტები წარმოდგენილი და ინიცირებული პარლამენტში. დასავლური ორიენტაციის ოპოზიცია თანდათანობით სულ უფრო და უფრო მეტ მჭიდრო კოორდინაციაშია ერთმანეთთან. ვაჯეროთ პოზიციებს, რომელ პუნქტთან დაკავშირებით უმჯობესია კანონპროექტის დამუშავება, რომელ პუნქტთან დაკავშირებით უბრალოდ ჩამოყალიბება პოზიციების, რათა კომიტეტებზე და პლენარულ სხდომაზე განხილვების დროს მოხდეს პოზიციონირება. La ce ხება ქართული ოცნების პასუხს უმრავლესობის წევრები მიიჩნევენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ დისკუსიაში ყველა მხარე თანაბრად იყოს ჩართული და ყველა საკუთარი ხედვა წარმოადგინოს, თუ როგორ უნდა შესრულდეს 12 პუნქტი და ის რეკომენდაციები, რომლებიც ჩვენ ევროკომისიისგან მივიღეთ. დღეს ქართული ოცნების წევრები ამბობენ იმას, რომ კარი არის ყველა დაინტერესებული პირისთვის ღია და ამბობენ იმასაც, რომ უმრავლესობის გარეშე მთელი რიგი გადაწყვეტილები ისედაც ვერ მიიღება, შესაბამისად ოპოზიციის წევრებს მაინც მოუწევთ რაღაც ფორმით ჩაერთონ რეკომენდაციების შესრულების ნაწილში მათთან ერთად. Დაჯდნენ, იმუშაონ, გააკეთონ, მათ ნებსით თუ უნებლიეთ მაინც მოუწევთ საკომიტეტო მოსმენებზე იმ პროექტის განხილვა, რომელიც სწორედ იმ სამუშაო ჯგუფებში არის შემუშავებული, სადაც ინკლუზიურობა უზრუნველყოფილია. ჩვენი საქმიანობა არის ორიენტირებული იმაზე, რომ ეს პუნქტები სრულფასოვნად შესრულდეს და ჩვენ დეკემბრის ბოლომდე წარვადგინოთ ევროკომისიასთან ის განაცხადი, რომელიც ასახავს ამ გეგმის შესრულებას. მაშინ, როდესაც ოპოზიციის მსგავსი მოქმედება და გამიჯდა ამ პროცესიდან არის პირველ რიგში ქვეყნის დამაზიანებელი და არა მართველი გუნდის, ეს არის იმ პერსპექტივის საწინააღმდეგოდ მოქმედება, რომლის კარიც ევროკავშირმა საქართველოს გაუხსნა და ეს არის პირდაპირი საბოტაჟი ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების.
Mașa, ce nu hai de autram opozițiul, da, cartul lotsne pasta opoziția sau canshoabuli triste strigi, da, este ni canshoabula tu ureben, canshoabuli hedu aut, turul gurunde șesul de stormeti recomandăția romelit ce mi vedet. Eurocomisia iscan, tu se sair to surat iaris, șem de ghetit, mi-s odstat se meti, samușa ușe hoedra gai marta ucoi parlamentul, romosat, umrori să bastane erta de streba opoziției nazili, da, maciori sa arasam taurobo sectorit, tu se paralelurat mim din are obstrogos, ma ureb manaha consultație, bine, și მონაწილეობას ის ოპოზიციური პარტიები იღებენ, რომლებიც ამ სამუშაო შეხვედრაზე არ არიან წარმოდგენილი, ასეთები არიან ნაციონალური მოძრაობა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი. Მადლობა პარლამენტიდან მარიამ კოპალეშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ისპედის ერთ-ერთი სამუშაო ჯგუფიდან გამოთიშვას ევროკავშირის წარმომადგენლობა ეხმიანება. განცხადებაში ვკითხულობთ, მოუწოდებთ საქართველოს ყველა დაინტერესებულ მხარეს უზრუნველყოს, რომ ყველა შესაბამისი არასამთავრობო ორგანიზაცია მიწვეული იყოს და მიეცეს შესაძლებლობა არსებითი მონაწილეობა მიიღოს ყველა სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფის ჩათვლით. ევროკავშირის წარმომადგენლობის მიერ გავრცელებულ ტექსტში ვკითხულობთ, რომ მეათე პრიორიტეტი, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების გადაწყვეტილებათა მიღების პროცესში ჩართულობას ეხება, განსაკუთრებით შეესაბამება პარლამენტში მიმდინარე პროცესებს. Parlamentul este artertis amușaut jucăpitan ispedis gășurbeau cu meoret greb politicuri șefa să bebi saganit sariz briefingi gai merte național următura băși partea am cartul nostru biscadet scotile bă mesame sector ze tau da smut și apasam. Hatia de canoi zis că înscadă bici amușaut procesi dan erterti autoritatului organizației și amușaut reba adă storepsrum hai lusuple bici interesi europis recomandație bici suple bară. Lisapă suho comentare bici gaketa cartul nostru bășe. Martul Ligundi brau de bebi autor partea arsulis gaxane basurcevs, dacă ideea urtului meoret să acutare argument. Რომ სამართლიანი არჩევნები არ არის ნეიტრალური ორგანიზაცია. Სამწუხაროდ, ქართული ოცნების მიერ კანდიდატის სტატუსის მისაღებად აუცილებელი რეკომენდაციების შესრულების უგულებელყოფა გრძელდება. Ამას ადასტურებს საპარლამენტო უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ყველა პროცესს ჩამოაცილონ საქართველოში საარჩევნო გარემოსა და საარჩევნო კანონმდებლობაზე მომუშავე ყველაზე გავლენიანი ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები იწვევდი. ნაციონალური მოძრაობა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, რა თქმა უნდა, აგრძელებს არასამთავრობო სექტორთან ფართო დემოკრატიული არჩევნებისთვის აუცილებელ იმ პაკეტზე მუშაობას, რომელიც დაუყოვნებლივ, მათ შორის სექტემბერშივე უნდა იყოს მიღებული. განაცხადია დეკანოიძემ განაცხადა, ეს არის მორიგი და ძალიან უხეში სახით სიცრუის ტირაჟირება. იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ქართული ოცნება თურმე თავს ესხმის არასამთავრობო ორგანიზაციებს. Არასამთავრობო ორგანიზაციებს ქართული ოცნება არასოდეს თავს არ ესხმოდა ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით და გაიხსენონ თავის ხელისუფლების პერიოდში, რას აკეთებდნენ ისინი დამოუკიდებელ ორგანიზაციებთან და მედიასთან მიმართებაში. Როდესაც უკვე პოლიტიკური განცხადებები კეთდება და კონკრეტულ პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობა იკვეთება კონკრეტული ორგანიზაციის და მის ხელმძღვანელის, ამ შემთხვევაში ეს ორგანიზაცია ვერანაირად ვერ იქნება აღქმული, როგორც ნეიტრალური. Და სწორედ ეს არის ერთადერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ არ მოხდა სამართლიანი არჩევნების მოწვევა. თუკი ის დააფიქსირებს, რომ ემიჯდება და მისთვის ის განცხადებები და ის მოთხოვნები, რაც მთავრობის გადადგომასთან, ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბებასთან, არასამთავრობოებისთვის ტექნიკური ჩამოყალიბების დროს ვეტოს დადებასთან არის დაკავშირებული, თუ ეს მისთვის მიუღებელია და ემიჯდება ამ პროცესს, 25 აგვისტოს მორიგ სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე, თუ კი პლატფორმა კვლავ წარადგენს ამ ორგანიზაციას, ჩვენი კარი ღია მისთვის. Შვეიცარიის ელჩის განკრედიტ სუისის და ბიძინა ივანიშვილის დავის საქმეზე განმარტებებს ითხოვს გოგა ხაინდრავა. მისი თქმით, ბევრი პასუხი გაუცემელი კითხვა დაგროვდა, რაზეც ქვეყნის დიპლომატიურმა წარმომადგენლობამ უნდა ისაუბროს. გოგა ხაინდრავას განცხადებით, შვეიცარიამ, რომელიც სამართლიანობით და კერძო საკუთრების დაცვით გამოირჩეოდა, 4 მარტიდან თვით განადგურების რეჟიმი ჩართო. Mă minte, sami rame dava sa felora. Rats, pirda pirari, chartuli devnaši, esaris asotkuat. Pirda pir, criminaluri devna, bizina Ivanishvili. Rats, treba, Švejcarii, banki, sabanko sistemi spridan, rats, treba, Švejcarii, marsadžulevi spridan, rats, treba, Švejcarii, mediji spridan. Simbolo sabanko sistemi, Švejcarii, švis kreditiro. Romelic are bairaghi. Practiculat, argaus mtlianat tavis renomes, tavis sahels, da es pirdapir urtqavs mtelis sabanko sistemas. Sul ori dghis tsin movismine opozitsiis, ase vtkvat, motkhovna,
Შვეიცარიის ელჩის მიმართო, შვეიცარიის ელჩი გამოვიდეს და ახსნას რა ხდება შვეიცარიაში ბიძინა ივანიშვილთან მიმართლებაში. Meci picro pro ezalian saciruva, imitom rom, el ce sunt de esmodet rom, matia arsebu, ba nebis mercura naši el ce bis sahmianu, varis pirul rikši, ahs nebi pirul rikši, urtier tobe bis dala geba, dar arabita și întrurașicu i sau leba. Morig monat sa mea sakur ne psak stati oficialul monat sa mea bitore te soc daurit lis meore kvartal și sakartulu și umușe euro bizdonet inat lis șase bamis periode și adarabit od 3% uli punctit și am cirdat at rametim teli irti mi atedi procente și adgina. Pina sa de economici sa ministru obtener ta tema ze comentarii gageta parlamentit kartulet nebe monat sa mea psinat lobi statistica sa adarabs. Dacă era obișnuit să facem multe raude nu va, tîți cum își orgeră chiar vreți studi să facem multe raude nu va, dar tău își tău de economic își productivul sectorul epșii da să facem băs nișnăuș, uitcădiro agnișnuli ședegi ai economicului politic își romul să sacar tău tău urbău cât celebi a miza nu mărtuva ta forțe lips. Celis miore miotre ci miore quartalși, samuzdat iatasi adamieni da aclobit samuzdat iatasi adamieni da să cuta vidre celis pirul quartalși. Acădan, samușau adgălze, am sahel pasuanu scaurebit, urmuzdat iatasi adamiani, rad stalien cargișe de ghea, mianiș nepstrum, economicuri zrda, ai saheba, tasakbe bismaciu în neplebze, dacă te-l trebuie წლი ორი განგარიშებით მუშევართა რიცხვი შემცირებულია 18%-ით 60000 ადამიანით, რაც ასევე შთამბეჭდავი მაჩვენებელია. დასაქმების მაჩვენებლის გაუმჯობესება თუ გადავხედავთ ბოლოდროინდელ სტატისტიკას, 2012 წლიდან მოყოლებული მნიშვნელოვნად უმჯობესდება. 2012 წლამდე ასე მაგალითად დაახლოებით 27% იყო მუშევრობის მაჩვენებელი, დღეს ეს მაჩვენებელი 20%-ია, რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, თუმცა არ უნდა დაგვაუსვას, რომ ჩვენ ორი წელი ქონდა პანდემიის ძალიან 22%-ა 18%-ამდე შეცვლილა უმუშევრობა მეორე კვარტალში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ერთი რამე არის გასათვალისწინებელი, რომ გაიზ ესე იგი თვითდასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 19000 და ხელშეკრულებით დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 36000, რაც ნიშნავს იმას, რომ ბიზნესი აქტიური არის, ბიზნესი იზრდება, ვითარდება, შესაბამისად ბიზნესი ასაქმებს, კერძო სექტორი ასაქმებს. Ასაქმებს ხალხს, აქედან გამომდინარე, ეს კიდე ერთხელ ამბობს და თავისთავად ცხადია, გულისხმობს იმას, რომ ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც მთავრობა წარმართავს, არის სწორი, არის თანმიმდევრული, შედეგები ზუსტად სახეზეა, ეკონომიკა განაგრძობს ზრდას. Ocupirea ცხინვალის მიმართულებით გადაადგილების კუთხე დაწესებული უკანონო შეზღუდვები ნაწილობრივ შემსუბუქდება. Ინფორმაცია სუსი ავრცელებს უწყება საქართველოს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას ეყრდნობა. Ოკუპირებული ახალგორის და ჯავის მუნიციპალიტეტების მოსახლეობას ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების გავლის შესაძლებლობა ექნება ყოველთვის 20 რიცხვიდან თვის ბოლო რიცხვის ჩათვლით. Ეს რეჟიმი ძალაში იქნება 2022 წლის 31 დეკემბრამდე. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებსა და საოკუპაციო ხაზის თავისუფლად გადაადგილებაზე დაწესებული უკანონო შეზღუდვები მნიშვნელოვნად ართულებს ადგილობრივი მოსახლეობის ცხოვრებას. Ucraina și Dagubuli Berdia Johadze Samukaloko Panașudi Kashuati Seklasia și Mimdinarab Smerbzoli Samșeblo și Dili Chamosones. Samhodro Herson și Rusia Okupanta Bismer Kimiuri iar Aris Gamukane Bishede Gat Gamuz Oligartul Bebit Gardai Sola. Kashuati Seklasia Idam Berdia Johadze Sakutar Sakshit Apke și Gada Sone Venda Sagvara Lusia Saplauze Samhodro Patevi Dak Zalaven. Ucet Ucraina și Somșiu Kwet Prameti Kartuli Mebzoli Daihuba. Nigada Manatul Ovda Ufrau Chersonis operație și da. Ui, da, bombi zros. Șenoba și șenoba nu mai sunt simpli, da, bomba is. Șenoba te-a liberat la mohta, da, bomba și da. Doc spune, ai hairit, mă uitam la smohta, at rițuși. Am fi sat și mohta. Când ai panes Nicolaevis, spital și da. Ik ori dre i se scula ca ucat se sobe, nu Ragarușoale se fac, fiindcă mi dai să arăt Ragarușoale. Na jal, mă bați. Samțu Haro domi grzel de ba, ce nici mirebi, ce nici dam să le bie, cupe bian rogorț Ucraini, si se sa cartolos, teritoriul im tliano bista, tavi suple bista sa cava, dar e tchel mogismenia, rusetis mhriden ganz ha de bebirom, Ucraini șem de ghisini, mi ubrun de bian sa cartolos, tu ki am agresia sa armă urept bolos Ucraina și isim tel soplio și garțel de ba. Esar ce un tuțalion didi danak argida, sa da mi e nebiarien ca mirebi, brzuien ce un sprțolos Ucraina și da Ucraina li halhis sprțolos.
და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მათ გადავუხადო ამ თავგანწირვისთვის და აუცილებლად უნდა ვთქვათ ის ფაქტი, რომ მათ ბრძოლას ჩვენც აქ აუცილებლად გავაგრძელებთ და ეს ადამიანები უნდა იყვნენ აქ აუცილებლად გმირები და მათ სახელების უკვდავ საყოფად ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ. Omis ასამოცდამეჩვიდმეტე დღე უკრაინაში მიმდინარეობს და ისევ აქტიური საბრძოლო მოქმედებებით გრძელდება ძლიერი აფეთქებების ხმა გაისმა ზაპოროჟიაში. ინფორმაციას გუბერნატორი ავრცელებს, როგორც ცნობილია, შედეგად არავინ დაშავებულა. ხარკოვის ქალაქის მერის თქმით კი რუსებმა სამი რაიონი დაბომბეს. თავდასხმის შედეგად დაზიანდა საცხოვრებელი სახლი და ერთი ადამიანი დაშავდა. ამასთან რაკეტები ინფრასტრუქტურულ ობიექტებსაც მოხვდა, რის შედეგადაც ხანძარი გაჩნდა. ქალაქში გლოვის დღეა. გუშინ მოხვდარი სარაკეტო იარიშის გამო აქ დაღუპულთა რიცხვი ისევ გაიზარდა. ამ დროისათვის შენობის ნანგრევებში 21 ადამიანის ცხედარი იპოვეს. შეტევები გრძელდება მიკოლაევსა და ზაპოროჟიეს რეგიონებსაც. ოფიციალური პირების ინფორმაციით ბრძოლა მიმდინარეობს დონბაში თითოეული კილომეტრისათვის. ასევე ცნობილია ისიც, რომ აქ რუსული არმია პოზიციების გასამტკიცებლად საკმაოდ დიდ რესურს ხარჯავს. უკრაინის ინფორმაციით კვლავ აქტიურად იბომბება სუმის ოლქი. დღევანდელი მონაცემებით ოლქის ტერიტორია 100-ჯერ დაიბომბა. Turketis prezidenti Recep Tayyip Erdoganis tkmit Lvovshi gamartul shekhvedraze Ukrainis prezident Volodymyr Zelenskis Turketshi Rusetis prezidenta shekhvedras shestavaza. Mis vetkmit Volodymyr Zelenskistan shekhvedraze onukhrivi tanamshvelobis qvela aspekti ganikhilas. Amastan man kidev ertkhol daadastura Ukrainis territoriuli mtlianobis da suverenitetis mkhardachara. Turketis prezidentis tkmitve is Vladimir Putintan Zaporozhyes atomuri elektrosadguris garshemus shekhmili vitarebis ganxilvas apireps. America შეერთებული შტატები უკრაინისათვის ახალ 800 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების სამხედრო დახმარებას ამზადებს. ამის შესახებ ინფორმაცია საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტო Reuters-ზე ავრცელებს. Როგორც ცნობილია, ინიციატივა ჯო ბაიდენის ადმინისტრაციას ეკუთვნის. ერთ-ერთი წყაროს ცნობით, პრეზიდენტმა შესაძლოა სოციალური უფლება გამოიყენოს, რომელიც შტატების მარაგებიდან ჭარბი იარაღის გატანის ნებართვას ანიჭებს. სტატიაში აღნიშნულია, რომ ამის შესახებ ოფიციალურად შესაძლოა კვირის ბოლოს გახდეს ცნობილი. აღსანიშნავია, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის დღიდან ვაშინგტონმა უკრაინის დასახმარებლად მილიარდობით დოლარი გამოყო. ნატოს გენერალური მდივანი ყირიმის პლატფორმის მეორე სამიტში მიიღებს მონაწილეობას. შეხვედრა 23 აგვისტოს გაიმართება. ალიანსის ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნულია, რომ საუბარი ონლაინ რეჟიმში წარიმართება. ყირიმის პლატფორმა უკრაინის მიერ წამოწყებული საკონსულტაციო და საკოორდინაციო ფორმატია. მისი მიზანია ყირიმის ანექსიაზე საერთაშორისო რეაგირების ეფექტურობის გაზრდა. როგორც ცნობილია, მასში მონაწილეობის სურვილი რამდენიმე სახელმწიფოს ლიდერმა გამოთქვა. Ძლიერ შტორმს ევროპის ცენტრალურ და სამხრეთ ნაწილში 13 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის ერთი ბავშვია. ავსტრიაში, საფრანგეთსა და იტალიაში ძლიერი ქარის შედეგად რამდენიმე შენობა და სხვადასხვა ინფრასტრუქტურა დაზიანდა. ძლიერმა ქარმა და უხმა ნალექმა კუნძულ კორსიკაზე გაანადგურა რამდენიმე ბანაკი, ხოლო ვენეციაში ბაზილიკიდან ქვის ფილა მოგლიჭა. როგორც ცნობილია, კორსიკაზე ქარის სიჩქარე 224 კმ/სთ აღწევდა. ევროპაში ქარი და ნალექი რამდენიმე კვირიან გვალვასა და მაღალ ტემპერატურას მოყვა. Amis paralelurat Siciliaში ხანძარს ებრძვიან ცეცხლი. Palermo-ს პროვინციაში მძვინვარებს სამუშაოებში ავიაციაც არის. ჩართული ცეცხლის გავრცელებას კი ხელს ძლიერი ქარი უწყობს. ეს არის კურიერი 6-ზე. რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. Ujarmashim dinare Ioris arxhi 16 da 20 წლის ძმების ცხედრები იპოვეს ადგილზე. Სამძებრო სამუშაოები გვიან ღამით დასრულდა. ძმები მდინარეზე საბანაო წავიდნენ, რა დროსაც ერთ-ერთ სავარაუდოდ ფეხი დაუცურდა, მეორე კი წყალში მის გადასარჩენად შევიდა. ძმები უჯარმაში ბაბუასთან ორი დღით ჩასულები იყვნენ. Კომერციული მოსხედვის და ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადება გასაღების ფაქტი სამართალდამცველებმა ერთი პირი პასუხისგებაში მისცეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა, რომელიც უძრავი ქონების სერტიფიცირებული კერძო ექსპერტ ჩემფასაბელია, ფულის სანაცვლოდ ერთ-ერთ მოქალაქეს ყალბი დასკვნა დაუმზადა. მას 4 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Გამოძიები დაადგინა, რომ ბრალდებულმა, რომელიც წარმოადგენდა უძრავი ქონების სერტიფიცირებულ კერძო ექსპერტ ჩემფასაბელს, უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით შესაბამისი ფულადი თანხის სანაცვლოდ ერთ-ერთ მოქალაქეს დაუმზადა ყალბი დასკვნა, რომელთაც შიდა ქართლის რეგიონში მდებარე 13830 ლარის ღირებულების სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი შეფასებული იქნა 1,094,060 ლარად. საქმეზე გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის მესამე ნაწილითა და 372 მუხლის პირველი ნაწილით, რაც ასჯერ ისახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-დან 4 წლამდე ვადით.
Martmadi de Beleclesie, Hramet Augustus, Mascholis, Perisuale, Basarniș, Dostresa, Stauton, Dagam, Șerebit, Colom, Mokmet, Azarșit, Irva, Chatarda, Perisuale, Bistres, Azrepsi, Urzeni, Dahili, Gurtheba, Martmazem, Copia, Damian, Bisatus, Tres, Tevzit, Snilie. Inoale bagamocita, saftot, sibiade, eschuki, nateli, taborisa, romelic martalia, mașin, chakra, sota șemdec, roca dasul da eschueneba, magram, igim tarceam samparoși, maradiulat, maradis spinaus, tavisi saftot zalit, da madlit, da persusulis, uhilavat. Samharos, persuțulis, adamianta, sulips. Orțuliani pauză, șemdec, bahmanoși, perisoleba, tradițiului dogitare nișnebați, hrănos, nu vi s-a cartulos, hrănos, regiuni, danarii, înfonizebi, spargleopși, utri garbeni, ședgeba, pula de saprizo, fondi, tutmetiata, salaria, bahmanoși, dogis tradiția, saprizoli, casul sau guneși, ceaiva. Debiutantii au fost în Sakhmet, Zalian Mizideau, stau mama vașit ca vaccin de la Hauci Librata, uite pe rom, armate publica, ca marciu public. Velaze, titi, guruli, tradiție, sau pune smoit lisup, ai hohel, dar trante ni halhia. Heri soaleba este titi sa eclesiu de sa sauia, titi sa halhot de sa sauia, hohel tu sa agniș naus, sami raioni, cohatauri, ozugeti lanchut. Da, sua raioni, dar n-ați scoat, și eu am ravis numar. Roman Pipi am zadarist pe lisis Dinamo Gascu, să sacă tu lăsul la zetit ulovanic, lobis în plobel, magascu, să bis procesist, să facă lui Tami Bișesa, că bisa ura Pipi am bobsrom, israsat Dinamo stui sacă te psa, că mari si ara ri samu bolu ca nu tare bisatus. Dinamo s prezident is gans hada bitamet abze sacă tu lodan interese ara vis gamu hadaus. Pe lisis Dinamo Roman Pipi am orite stert metal șeizina. Mai șem de club mai sacă tu lăsul nul campionat e hut germoigo. Aris ramodenime gamohatul interesi rogorc klubis mtlianat gasqvisebasan dakavshirebet aseve partnerobasan dakavshirebet is saxsrebi ratsats me shemizlia zavkharjo dinamoshi ar aris sakmaris. Amitu gadaut gesnabiji ro aregonos khals ro me am scamze var chabghauchebuli da arika da vinme var gamomatsalos ara batonebo tu aris zatqopna me mzatvar es ganvikhilo tavari aris finansebi rats dges chirdeba kartul fegburts is chirdeba dinamo tbilis aseti iqo akhali ambebi am droistvis da kurieri 6 saatsan nakhomdes.